საკვირაო წირვა გაიმართა სამების საკათედრო ტაძარში. ღვთისმსახურების შემდეგ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მეუფე შიომრელს ქადაგებით მიმართა და მადლიერების შესახებ ისაუბრა. მიტროპოლიტის თქმით, ამ გრძნობის არსებობისა და ლოცვის შემთხვევაში ადამიანი ყველა განსაცდელს გაუმკლავდება. გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას. დღეს წაკითხული იყო სახარებისეული ამბავი უფალ იესო ქრისტეს მიერ 10 კეთროვნის განკურნების შესახებ. ჩვენს გვავიწყდება თუ არ გვიყვარს მადლიერების გამოხატვა. ეს ვლინდება ყოველდღიურობაშიც და ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებაშიც. ჩვენს ლოცვებშიც არის ეს ეგოიზმის წილი. აი ზოგჯერ ჩვენ თხოვნებს ვურთავთ ხოლმე რაიმე დაპირებას. საკმარისია განსაცდელმა გადაიაროს, ამ წუხარებამ დაგვტოვოს და ეს დაპირებები გვავიწყდება და იწყება ჩვეულებრივი ცხოვრება მადლიერების გარეშე და ლოცვის გარეშე. როგორც თქვენ იცით, სავედრებელ ლოცვებთან ერთად არსებობს კიდევ სამადლობელი ლოცვებიც. არასდროს დავიზაროთ მოუკლებელი ლოცვა. და მაშინ რა განსაცდელიც არ უნდა შეგვემთხვას, ის ყოველთვის კეთილად დასრულდება.